ეს ჰომოსექსუალიზმის ამ გარყვნილების ქადაგებელი ხალხი არ არიან ჩემოსაყვარელო ხალხო, არანაირი ავადმყოფებიც კი. ესენი არიან საშინელი დამნაშავეები, რომელთა პროპაგანდაც უნდა იჯებოდეს სისხლის სამართლის დანაშაულით. და მსგავს ქმედებებში, ვინც ჩადის, ისინი იზოლირებულები უნდა იყვნენ საზოგადოებისაგან. და აი, რატომ ხდება ეს ყველაფერი და რა უნდა გაკეთდეს? მე გეტყვით რა. რა უნდა შეიცვალოს ამ ტელესიუმში? რაში ჭირდებათ ასეს მსგავსი ადამიანების წარმოჩენა, მსგავსი ადამიანების ცნობადი სახეებით, ესე იგი გამოყვანა? ეს ადამიანები, ესე იგი, რომელი ახალგაზრდებია და ახალგაზრდებათაც არ თვლი, მაგათ ესე რაღაც ავამტყოფური სცენით დაღოდებული ადამიანები ყველა მიმართულებით, რომ ესე იგი აბსოლუტურად რომ მათ ცხოვრებაში დადებით ვერაფერს ვერ იპოვი. აი სპეცსამსახურებს დასავლეთ სწორედ ასეთი ადამიანები ჭირდებათ ადვილად, რომ მართონ და აკეთებინონ ის ანტიქრისტიანული და ანტიერონული საქმეები, რასაც რითაც დღეს ჩვენ ვართ ესე იგი გარშემორტყმული. და ასეთი ჯანსაღი ადამიანები და ესეთი ქართულად მოზრონი ადამიანები და ესეთი ესე იგი ქართული ცხოვრებით მაცხოვრებელი ადამიანები ვერასდროს ვერ ხდებიან მართლმადიდებლები. რადგან ესენი ყოველთვის დაიცავენ თავის ერის ინტერესებს, თავის ღირსებას და ვიღაცა გარეშე ძალები აბსოლუტურად ვერასდროს ვერ იუთითებენ ასეთ ახალგაზრდებს, თუ როგორ უნდა ეცხოვრონ მათმა ქართულად, როგორ უნდა ეცხოვრონ მათმა მართლმადიდებლად და როგორ უნდა ესე იგი შექმნა და უპატრონო თავის ქვეყანას და როგორ უნდა აკეთონ ის ქართული საქმე. ვერ მართავენ და ისინი იმართებიან გესმითაში ასევე და ამიტომ ჭირდება შესაძლებლობა. ამიტომ ჭირდება, ამიტომ არის რომ მიდის მასიური, ესე იგი პიარი ასეთი მსგავსი ავამტყობი ადამიანების. ბატონო ტრისთან თქვენთანაც შე იმედზეთ ზოგიერთ ток შოუს, რომელიც ბოლო დროს იქცა უკვე არა მარტო ჰომოსექსუალიზმის, ამაზე ბევრჯერ ვისაუბრე აქ ან რაღაც მა აი კიდე ლესბოსელობის რაღაც ესე პროპაგანდად, არამედ უკვე ხედავთ კიდე ამაზე უფრო დიდ სიმახინჯეს, როდესაც გამოყავთ ყოფილი ქალი, რომელიც გადაკეთდა კაცად და ამას ამართლებენ, რომ რა კარგი მოვლენაა, როგორი ტანჯული იყო ეს ადამიანი, როგორი მიუღებელი იყო საზოგადოებაში ეს ადამიანი და ესე იგი როგორ დაიმკვიდრა მან თავისი ადგილი საზოგადოებაში. ჩემო, მე მინდა ყველა მსმენელს მიმართო რა. ჯერ პირველ რიგში იმ ადამიანებს მინდა მიმართო, ვინც ოდნავ მაინც მათ რა მათი სიამოვნებოდათ ასეთი ანრძალის ნახვა სახში, ან სიძის ნახვა სახში. აი ეს მინდა პირველ რიგში მათ აი ამ კითხვით მიმართო. კაცად და გააჩინა ქალი ქალად. ქალი უნდა იყოს ქალი და კაცი უნდა იყოს კაცი. და ის რაც ბუნებასთან არის შეუსაბამო, არის ღვთის საწინააღმდეგო. და ის რაც არის ღვთის საწინააღმდეგო, ვერაფრით და ვერანაირად მასში ვერ იქნება ვერანაირი სიყვარულის მარცვალი. ეს იქნება სიბინძურის, გახრწნილობის და ცოდვის მატარებელი. აქედან გამომდინარე, ბატონ მამუკას აი კითხვა ასეთი. ხომ არ აპირებთ აი ეს რაღაც ток შოუები რომ იმართება ეს, იგი ეს სურამელაშვილთან და დედამი დაასახელეთ არჩენა. ეს მაია ასათიანის ток შოუ არის. მაია ასათიანის ეს მეორე ჯანუკა ჟორჟოლიანის ток შოუ რო არის. მესამეც აი ეს ვიცი. ჯაჯანიძის ток შოუ რო არის. ჯაჯანიძე ხო? ეს არის გარყვნილობის პროპაგანდა ქვეყანაში და ეს ადამიანები სხვადასხვა უნდა ეშებოდნენ სისის სამართლის პასუხისმგებლობას. უნდა ეშებოდნენ, სწორედ ის მაია ასათიანის, ეს ნანუკა ჟორჟოლიანის, ეს აკვია ეს ჯოხა. ესე რამ იყოს? ერთი რამე მინდა მიმართო. გარყვნილობის პროპაგანდას ეცემიან ქვეყანაში, ესე რა. ერთი რამე მინდა მიმართო ყველა ქართველ კაცს რა. ყველა ვაშკაც კაცს მინდა მიმართო რა. იმ ხალხს, რომლებიც აი რესტორნებში რომ დადიან, ვაშკაცურად ჭიქარო უჭირავთ ხელში და ღვინოს რო სვავენ. ჯერ სურამელაშვილი დაკრულზე რა ვაცებ? სურამელაშვილიზე დაკრულზე მართლა როგორც ეკვავთ და მოგიწოდებთ ყველას ერთი, სადაც ეგ კაცი იცეკვებს, აი მოქეიფე ხალხს მოგიწოდებთ. თქვენ მაინც ნუმიხვალთ რა. და ის მაინც გავიგოთ სადაა და გავავრცელოთ და ეს პედიკები და ეს ლესბოსელები და მაპატიეთ და უკანალის მოთამაშეებმა იარონ და რაც უნდათ ის გააკეთონ რა. ერთმანეთში კისერი უტეხიათ, რომ თქვენ თავი დაგვანებონ და დაანებოთ ამ ქვეყანას თავი. მახსოვს მე, მახსოვს დავდივარ დუქნებშიც, დავდივარ და ვაშკაცურათაც და გემრიელათაც და ქართულ სუფრებზეც ხვდებით, ხო? რა ვიცი მართლა ხა სურამელაშვილის დაკლუზე სურამელაშვილი სადაც დაუკრავს კიდე ერთხელ ამ გინდა დამაჯარიმონ რაც გინდა ის გააკეთონ რა. იქ თუ კაცი ხარ უნდა ადგე და გალახო რა. უნდა გალახო რა. მუსიკანტებსაც კი შეურაცხყოფას აყენებს ეგ კაცი რა. ხელოვნებას აყენებს შეურაცხყოფას, სიმღერებს ამაყენებს. ხო რა პირებთ მაუკა რომ აი ახალგაზრდებმა ამხვიდეთ
კანონი დისკრიმინაციის შესახებ მარტო მათთვის არ არის, ადგეთ და მოითხოვოთ ასეთი არხების დახურვა. მოითხოვოთ ასეთი გადაცემების, ხო, ასეთი გადაცემების დახურვა და შეჩერება. ვენაიდან ეს ხრწნის ჩვენს ახალგაზრდა ჩვენ მომავალ, ჩვენს მომავალს. გარყვნილი ლოის პროპაგანდა არის ეს. ქვეყანა, რომელიც ღვთისმშობლის წილხვედრია, ქვეყანა, რომელიც ანუ ანდრია პირველწოდებულის ქადაგებით არის მოქცეული და 13 ასურელი მამა ყავდა, წმინდანინო, მეფე მირიანი, შუშანიკი, დედოფალები, წამებულები, შოთა რუსთაველი. არა, სირცხვილია რა. აი ვაშკაცებო, დღეს რო ზიხართ რესტორანში რა, წამოვდგეთ ერთი და მივხედოთ ამას უყველას რა. მე არ ვამბობ რომ ვინმე მოუკლათ ვინმეს, არა, არა, მოუთხოვოთ ამ ხელისუფლებას, რომ ეს გარყვნილება, ეს მამაძაღლობა მოაშორონ ამ ტელევიზორებს, მოაშორონ ამ ფართო ეკრანებს და დანარჩენი მაპატიეთ და თავის სახლებში რაც უნდათ ის უკეთებიათ. ერთად შეკრებილან ეს ჯაჯანიძე, რა ქვია, სურამელაშვილი, კიდე ის ბესო კესო ვინც არის უყველა და რაც უნდათ ის უქმნიათ. დუტიან ბუტიანი მე საყურებით რო გამოდიან, რა თქმა უნდა, რეაგირება ჩვენ გვექნება, ყველაფერზე გვექნება, რაც არის. ტანდით მე. მეთქენაც არ არის საჭირო წელიწადში. დღე ყოველ გადაცემაში რო გადის ეს. დააფობობა არის, ეს არის უბედური სცენი, გაიგე, ეს არის გარყვნილობ კიდევ იმავე, ეს არის გარყვნილობის პროპაგანდა, რომელიც დანაშაული არის ქვეყნის წინაშე, ახალგაზრდობის წინაშე და საზოგადოების წინაშე და ეს ვინც ამას ეწევა, ესე იგი ყველა უნდა კიდევ უნდა დაისაჯნო პასუხინა ყველამ ასათიანებმა, ჯორჯოლიანებმა. მაგას უძახიო, აუტანელია ყოველი გადაცემა, ერთი გადაცემა, ორი გადაცემა. არ დაბა გამოუშვა მაგას, უკვე შეუძლებელია. არ ეთ არნა გამოუშვა მაგენ და საზოგადოება ხალხი არნა დაანახო მაგას. ბატონო ტრისტან, სხვათაშორის ზუსტად აი ამაზეა საუბარი, რომ არავინ არ ითხოვს ამ ხალხის კიდევ ერთხელ განადგურებას, მოკლას უფალმა თავისუფალი ნებით შექმნა ეს ადამიანი და მას შეუძლია გააკეთოს. თუმცა უფალმა დააკეთოს, არა, რაც უნდა გააკეთოს, არა, ცუდი უნდა გააკეთოს, არა, არა, მე სხვა რამეს გააკეთოს, სხვარამეს ვამბობ, თავისუფალი ნებით შექმნა და მაგრამ თუმცა უფალმა დაუწესა კანონი, კანონი. ამას ვამბობ ზუსტად, რომ ეს უნდა იყოს აღქმული საზოგადოებაში როგორც დანაშაული. ანუ როგორც კაცი რომ გამოდის და იძახის, რომ კაცი გამოდის და იძახის ქურდი ვარო და იჭერდა. კაცი გამოდის და ქადაგებს, რომ კარგია მამათმავლობაო და არ ვიჭერთ კაცო. აი ამაზეა საუბარი, რომ დანაშაული იყოს დაპიარება. მისი, მისი ყველა ქმედება, რომელიც იტყვის, რომ ეს არის ჩვეულებრივი მოვლენა, უნდა იყოს კაცრად დასჯილი. და ამითი თორე არც იმის მომხრე არა ვარ, ეხლა მე თუ ვიღაცა სადღაც შეიკეტა, რაღაც გააკეთა, ჩვენ მივიდეთ და დავხრიტოთ ის. არა, არა, არა ვარ. ჩვენ გახსოვთ ეს ერთი ოცლიანხების უკან იყო, ეს 17 მაისი იყო თუ რა, რაღაც მთელი საქართველოს, აი თბილისი ეცალში მობილიზება რომ მოხდეს და შეიკრიბა რუსთაველზე რა ამ გარყვნილების ენა. მოდი თქვა სიმართლე, რომ მთლიანად ეკლესიას ხო არ გამოუხატია პოზიცია, რაღაც გარკვეული მამაო რაღაც ლაპარიდო ოპიდარას მოხდა თავში იქინა, გაიგე, და ამაზე მთელი ევროპა ფეხზე ადგა, ეს რა მოხდა საქართველოსიო, ჯო გადაგვიარეს 9 წელიწადი სააკაშვილის რეჟიმმა, გაიგე, ქუჩაში ხოცეს ადამიანები, სახლებში უვარდებოდნენ, ხრიტავდნენ, რა ვიცი, რა არ გააკეთეს და ხმები არ მოუღიათ ამაზე, გესმის დაშია საქმე. ბატონისთან 7 ნოემბერი 7 ნოემბერი 26 მაისი 26 მაისი ტბები დააყენეს 26 მაისი რუსთაველზე. ხალხი ცოცხალ ტარიფი მოკლეს და აღარ არის ეს საქმეზე შეყარება. დოკუმენტური მასალები არის, საქმე და თელი ისინი არსებობს, აი არქივები არსებობს, რა გააკეთეს 20 ხელებს დაკაპიცებულები იყვნენ და სისხლში იყვნენ ამაშვილი და აღარ ადამიანებს სხვილწი ხოცავდნენ, ხო? და ამაზე არ მოიღო დასავლეთო, და ამაზე არ მოიღო ევროპა, და რაცა ვიღაცა ო წიკლია პიდარას თავში წაარდეს, გაიგე, და ამაზე ესე იგი არის გადა საპროტესტო ნოტები და არის გამდავრობა რასაკეთებს და ეთარობა უნდა გადადგეს და ამთავრობა ესე იგი ეს როგორ გააკეთა და ეს ზიზულებით და ზეწოლის ქვეშ მიაღებინეს ეს ანტიდისკრიმინაციული კანონი შემდეგ, გაიგე, დაშია საკითხი.